გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით. დღეს სამ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ზუზუცი კვების მნიშვნელობის შესახებ მოგიყვებით, რა რეალობაში ცხოვრობენ ქალები, რომლებიც შვილებისთვის ბუნებრივ კვებას ირჩევენ და არსებობს თუ არა მეწური დედების მხარდამჭერი მექანიზმები საქართველოში. გადაცემის მეორე ნაწილს ბათუმის საკრებულოში მიმდინარე მოვლენების მიმოხილვას დაუთმობთ. ბოლო პერიოდში თვითმართველობის აღმასრულებელ ორგანოში გვახსოვს არაერთი დაპირისპირება, მათ შორის ფიზიკურიც. Стомартан Тамар Мамейшултан ერთად ჩვენ სწორედ ამ საკითხის სოციალურ სამართლებრივ და პოლიტიკურ კონტექსტზე ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს ჩვენ უკეთ გაგაცნობთ პროფესორ სტივენ ჯონს, რომელიც ქართველოლოგია მისი თავსნობით 2022 წლიდან ჰარვარდის უნივერსიტეტის დევისის ცენტრი ქართველოლოგიის პროგრამის განხორციელებას დაიწყეს. უფრო მეც ჩვენ მიერ მომზადებულ ინტერვიუში ნახავთ. დარჩით ჩვენთან ერთად, დიაქტიურეთ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ. დავიწყოთ პირველი თემით. ბოლო პერიოდში განახლდა დისკუსია ზუზუთი კვებისა და ლაქტაციის თემასთან დაკავშირებით, მათ შორის საზოგადოებრივ სივრცეებში ბავშვი ბუნებრივად გამოკვებოს თუ ფორმულას მიანიჭოს უპირატესობა, ამ საკითხზე ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას. ლაქტაცია, უფლება და არჩევანი და უფრო მეც ამ საკითხზე ჩვენ მარიამის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან გავიგებთ. კვლევების თანახმად მრავალი ფაქტორი განაპირობებს დედის გადაწყვეტილებას, აირჩევს ის ზუზუთი გამოკვებოს ახალშობილი თუ ხელოვნურ საკვებს მიანიჭოს უპირატესობა. ეს ფაქტორები შესაძლოა იყოს ახალშობილისა თუ დედის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასაკი, სოციოკულტურული გარემო, ოჯახური მდგომარეობა, დასაქმების სტატუსი, ინფორმირებულობა თუ შესაბამისი ცოდნის არსებობა. ასევე გასათვალისწინებელია მხარდაჭერა საზოგადოების თუ სახელმწიფო დონეზე. გადაწყვეტილების მიღება განსაკუთრებით რთულია მაშინ, როდესაც მხოლოდ თეორიულ დონეზეა სახელმწიფოს მიერ ზუზუთი კვების იდეა მხარდაჭერილი, ხოლო პრაქტიკაში ქალები უფრო ხშირად აღმოჩნდებიან სრულიად მარტო უცხოენოვან ლიტერატურასთან თუ საზოგადოებაში გავრცელებულ მითებთან და ცრუ წარმოდგენებთან. პოსამშობიარო პერიოდი ქალებისთვის ძალიან რთულია. ჰორმონები, აი მართლა ჰორმონალური მდგომარეობა დედის ამ დროს ძალიან განსხვავებულია და აუცილებელია ზუზუთი კვების მხარდაჭერა როგორც ოჯახის წევრების მხრიდან, ასევე კლინიკებში. ჩვენს კლინიკებში ლაქტაციის მრჩევლები, ლაქტაციის სპეციალისტები არ არიან. ყველას მოსწონს სამშობიაროში ყველა ექთანს, ყველა ექიმს, რომ ბავშვი ზუზუთი იკვებება, მაგრამ არ არსებობს მოკლედ სწორი ინფორმაციის მიწოდება. უბრალოდ მოსწონთ, რომ დედამ გადაწყვეტა, რომ შვილი ბუნებრივად იკვებს. ლაქტაციის გადაწყვეტილებაზე გავლენა აქვს ნამდვილად სოციალურ გარემოს, თუნდაც დედების, ბებიების რჩევებს, რომლებიც მაინც და მაინც ინფორმირებულები, ანუ ახალი გაიდლაინების მიხედვით არ არიან ხოლმე და ხშირ შემთხვევაში დედებიც, ვინაიდან სწორად არ არიან ინფორმირებულები, გადაწყვეტენ ხოლმე, რომ ხელოვნური საკვებით გამოზარდონ თავიანთი შვილი ამ რჩევების გათვალისწინების საფუძველზე. თავის მხრივ გონიათ, რომ სწორ რჩევებს აძლევენ, მაგრამ ან გამოხდა ხანი, ბევრი დრო გავიდა, ბევრი რაღაცა გადაფასდა, გადამოწმდა. მე პირადად საჯარო სივრცეებში ძალიან თავისუფლად გამომიკვებავ შვილი და ესე უნდა იყოს. იმიტომ რომ საარძევე ჯირკვლები პირველ რიგში ემსახურება ბავშვის კვების მიზანს. ახალშობილი პირველ დასაწყისში, ანუ ახალშობილობის პერიოდში და განსაკუთრებით პირველ 6 თვეს ძალიან ხშირად იკვებება და ეხა არც ერთი დედა არ არის ვალდებული, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოეწონება ბოდიში მოიხადოს საჯარო სივრცეში კვების გამო, ან გავიდეს, ან ბავშვი აშიმშილოს. ლაქტაცია მხოლოდ ბავშვებს არ ეხმარება, ლაქტაცია სასარგებლო არის ასევე დედებისთვისაც საარძევე ჯირკვლების კიბოსგან თავის დასაცავად. დედები ყვებიან, რომ ლაქტაცია შრომატევადი საქმეა. შესაძლოა პროცესში თავი იჩინოს სხვადასხვა პრობლემამ თუ გართულებამ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ფლობს შესაბამის ინფორმაციას, მაგალითად ზუზუთი კვების წესების შესახებ. პრობლემებისა და სირთულეების ერთად გადასალახად ქალები Facebook ჯგუფში ლაქტაცია და განვითარება გაერთიანდნენ. დღეისთვის ჯგუფში სულ 25000-მდე წევრია, როგორც საქართველოდან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ისინი ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას, რჩევებსა და სასარგებლო ინფორმაციას უზიარებენ. ნინო ხაცაკვაძე უკვე ერთ წელზე მეტია, რაც ლაქტაციის პროცესშია და ამავდროულად, როგორც ლაქტაციის მრჩეველი, ჯგუფის სხვა წევრებსაც ეხმარება. ნინომ შესაბამისი თეორიული კურსი სტენფორდის უნივერსიტეტში გაიარა.
ყოველთვის ვიძახი, რომ არა ის ჯგუფი, დღეს ჩემი შვილი ხელოვნურ კვებაზე იქნებოდა და მე არ ვიცი ჩემი მენტალური ჯანმრთელობა რა მდგომარეობაში იქნებოდა. ყოველ სამშობლო პერიოდი, არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა დედისთვის არის ძალიან რთული პერიოდი, მხოლოდ ფიზიკური კი არა, ემოციური დატვირთვა ძალიან დიდია, ამ ხელა პასუხისმგებლობის მიღება ერთ დღეში ფაქტობრივად ორ სლობიდან გადადიხართ უკვე დედის ეტაპზე და ეს არის საკმაოდ დიდი ემოციური პასუხისმგებლობა და მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახის, მეგობრების, თვითონ საზოგადოების მხარდაჭერა ქალების მიმართ. მოსამზადებელი პერიოდი ორსულობაში არ გვაქვს დედებს იმისთვის, რომ გავაჩენთ ბავშვს, რაღაცა ელემენტარული ინფორმაცია მაინც გქონდეთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ზუზუთი ყვება არ ვინმის ესთეტიკაზე, ესთეტიურ გემოვნებაზე, ან სილამაზეზე დაფუძნებული არ არის. ქალს მკერდი იმისთვის ამქრო პირველ რიგში, რომ გამოკვებოს ბავშვი. ეს არის ჩვენი პირველადი ანატომიური უფლება. ბავშვის პირველადი მოთხოვნილება, გამოკვება არის იმაზე ბევრად მნიშვნელოვანი, ვიდრე საზოგადოების დამოკიდებულება მის მიმართ. ძალიან ბევრ ადამიანს ქალს უწევს სამსახურიდან წამოსვლას კი იმისთვის, რომ ლაქტაცია დაასრულოს და მიიყვანოს, თუნდაც ბავშვი 6 თვემდე. მეძურ დედებს არ უნდა უწევდეთ არც სამსახურიდან წამოსვლა, არც ხელოვნური კვების ყიდვა იმის გამო, რომ არ აქვთ საშუალება გამოკვებენ ბავშვი თუნდაც. ეს სტიგმები და სტერეოტიპები ქალებს ძალიან ბევრ ქალს აიწულებს, რომ დაანებოს ლაქტაციას თავი. სახელმწიფოს როლი ლაქტაციის პროცესში, არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მხოლოდ ის, რომ გაიდლაინში იყოს ჩაწერილი, რომ ბავშვის ზუსტი ყვება არის უპირობოდ მნიშვნელოვანი 2 წლამდე, არ ქმარა, რადგან უცხოეთში ძალიან ბევრ ქვეყანაში არის პრაქტიკა, რომ არსებობს, დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მშობელთა სკოლა, არსებობს ასევე ლაქტაციის სპეციალისტების ჯგუფი, რომლებიც მშობიარობის შემდეგ ეხმარებიან დედებს. საქართველოში მსგავსი ტიპის არც არანაირი დაწესებულება თუ მოსამზადებელი კურსები არ არსებობს. როგორც მოგეხსენებათ, ლიტერატურასთან წუდამა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ ენის ბარიერის გამო ბევრი დედას არ შეუძლია რომ გაეცნოს უცხოურ წყაროებს და ჩვენ ვთქვით რომ ეს პრობლემა მაქსიმალურად არ მოხვრათ. ორსულ ქალს უნდა ჩაუტარდეს სრულფასოვანი კონსულტაცია ზუზუთი კვების საკითხების შესახებ, რათა მან შეძლოს ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება და შესაბამისი არჩევანის გაკეთება. ანტენატალურ, იგივე ორსულობის პერიოდში სამედიცინო პერსონალის მხრიდან დედების განათლებას, მოტივირებას, თავდაჯერებულობას და მუშაობას პირდაპირი კავშირი აქვს ზუზუთი კვების შემთხვევების ზრდასთან. გამომდინარე იმ ფაქტიდან, რომ ყველა სამშობიარო სახლში ერთნაირად არ ხდება ზუზუთი კვების პროცესების მართვა, ხშირია შემთხვევები, როდესაც უკვე პოსტსამშობიარო პერიოდში პედიატრები დედებთან ერთად ცდილობენ ერთად გადალახონ რიგი პრობლემები და სირთულეები. ზუზუთი კვება, მოგეხსენებათ, რომ იმდენად მნიშვნელოვანია, წლების განმავლობაში მეცნიერები ცდილობდნენ, რომ რაღაც შეექმნათ მისი მსგავს იდენტური. მაგრამ სრული იდენტურობა, რა თქმა უნდა, ვერ მოხერხდა. ზუზუთი კვების პოპულარიზება აუცილებლად უნდა მოხდეს და კიდევ ის, რომ აუცილებელია, უნდა მოხდეს ჯერ კიდევ ორსულობის პერიოდში. უნდა მუშაობდნენ მათთან, როგორც მედები, უნდა მუშაობდნენ გინეკოლოგებიც. ფსიქოლოგიურად უნდა ემზადებოდეს დედა. უნდა იყოს აუცილებლად, მე ასე ვთვლი, ორსული დედების წინასწარი სკოლა, რომელიც მოამზადებს მათ, აი როგორც საზღვარგარეთ ხდება, არის ასეთი სკოლები, რომლებიც ამზადებენ მათ და მათ ფართოდ იციან, როგორც ის მნიშვნელობა, ასევე ზუზუთი კვების მნიშვნელობა მათი ორგანიზმისთვის, რა სარგებლობა მოაქვს. სარგებლობა მოაქვს როგორც ბავშვის ორგანიზმისთვის, ასე დედის ორგანიზმისთვის და ასევე საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ენიჭება ოჯახის ეკონომიურ ბიუჯეტს, იმიტომ რომ მოიხსენებათ, ეს ხელოვნური საკვებები საკმაოდ ძვირია და მაშინ როდესაც დედა უფასოდ აძლევს თავის შვილს ამ შესანიშნავ საკვებს, რომელთანაც ვერც ერთი ხელოვნური საკვები ვერ მივა. იცით რა არის კიდევ, რომ არ იცის დედა რძე ყოფნის თუ არა ბავშვს, დასაწყისში ძალიან დაბნეულები არიან. ამიტომ არსებობს ასეთი საკონტროლო აწონა, რომელსაც ჩვენ მე ხშირად ვაკეთებ ხოლმე ადგილზე, ესე იგი წონი ბავშვს ყვებამდე, შემდეგ ვაჯენ მეორე ოთახში, სპეციალური ოთახი მაქვს, სადაც ბავშვის ყვებას 15-20 წუთის განმავლობაში 9 საათი შეიძლება და შემდეგ წონი ბავშვს. და უკვე მე მეუბნები დედას, ყოფნის თუ არა ძუძუ, საჭიროა თუ არა გააქტიუროს მან თავისი ყვება. სულ მეუბნებიან, ვაიმე ექიმო, იცით მე არ ვიცი ყოფნის თუ არა ჩემ შვილს ძუძუ. ეს პირველ რიგში ხდება იმით, რომ 8 ჯერ მაიც უნდა შარდავდეს ბავშვი და როდესაც პამპერსი იცვლება, ამასაც ვასწავლი მე, როდესაც პამპერსი იცვლება, პამპერსი ოდნავსველი კი არა, უნდა მძიმე იყოს საკმაოდ, იმიტომ რომ რძე, დედის რძე, ყველას დიდი რაოდენობით წყალს შეიცავს, 70% სითხეს შეიცავს და ამიტომ თუ
ამ პერსი არის მსუბუქი, ამ შემთხვევაში ვეუბნები მას, ვასწავლი, რომ უკვე უნდა განგაში ატეხოს, უნდა ჭამოს, იკვებოს კარგად, უნდა იძინოს, დაისვენოს, რომ ყველანაირად შეუწყოს ხელი ძუძუთი კვებას. გარდა იმისა, რომ არ არსებობს ანტენატალური მოსამზადებელი კურსები, ხშირად იკვეთება კომერციული ინტერესებით. საქართველოს პარლამენტმა 1999 წელს მიიღო კანონი ბავშვთა ბუნებრივი კვების დაცვისა და ხელშეწყობის ხელოვნური საკვების მოხმარების შესახებ, რომელიც კრძალავს ხელოვნური კვების პროდუქტების ნებისმიერი სახით რეკლამირებას, გამონაკლის წარმოადგენს დამატებითი საკვები, თუმცა კვლავ დგას საჭიროება ამოქმედდეს კანონის აღსრულების მექანიზმები და განხორციელდეს მასზე მონიტორინგი. ბავშვთა ხელოვნური კვება დედები კრიზისის ზღვარზე. ნათია ქართულაძე მუშაობდა კვლევით სტატიაზე. ნათიას ნაშრომში მიმოხილულია ისეთი თემები, როგორიცაა დედობა, ზრუნვის შრომა, კომერციული ინტერესები და სახელმწიფოს წყობრი პოლიტიკის არარსებობა. საქართველოში არსებობს ჩანაწერი კონსტიტუციაში 29 მუხლი, სადაც ნათქვამია, რომ როცა საუბრობ ბავშვთა ხელოვნურ საკვებზე, შენ აუცილებლად უნდა ახსენო ის, რომ ძუძუთი კვება არის უპირატესი და შეუცვლელი ბავშვისთვის და დედისთვის. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, ვერ სრულდება იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად კლინიკები არიან ის მთავარი ორგანოები, რომლებიც ლობირებას უწევენ ბავშვთა ხელოვნურ საკვებს. ჩემი რესპონდენტები ამბობდნენ, რომ ხშირად ექიმებს შემოუთავაზებიანთ, რომ ხომარჯობია, რომ ხელოვნური საკვები ან დაუმატოთ, ან ჩავანაცვლოთ. ძალიან ბევრი შემთხვევაა, როცა დედა ხარ, გამოუცდელი ხარ და შენ უბრალოდ ინფორმაცია არ გაქვს იმის შესახებ, როგორი პროცესია ეს. ანუ კლინიკა იმის ნაცვლად, რომ შენ დაგეხმაროს, ყველა საჭირო ინფორმაცია მოგაწოდოს, გთავაზობს აუცილებლად ბავშვთა ხელოვნურ საკვებს. ბავშვთა ხელოვნური საკვები, რა თქმა უნდა, ან თავისი არსით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სანამ მას გამოიგონებდნენ, ძალიან ბევრი ბავშვი შეიძლება დაღუპულიყო იმის გამო, რომ თქვათ, არ ქონდა დედის რძე, იმის გამო, რომ ზოგიერთ ქალს არ აქვს რძე. მაგრამ დღეს მან მახინჯის სახე მიიღო. დაახლოებით 20 ინტერვიუდან 10 ისეთი რესპონდენტი ყავდა, ვისაც ბავშვი ხელოვნურ საკვებზე ყავს, იმის გამო, რომ ქალებს ხშირად მარტო უწევთ პრობლემებთან გამკლავება, მარტო ზრდიან თავიანთ შვილებს, მარტო უწევთ საკუთარი თავისთვის დაჭრის გამზადება, ბავშვის მოვლა, სახლის დალაგება და ასე შემდეგ. ხშირად ისინი რაღაც პოსტსამშობიერო დეპრესიას აწყდებიან, ან მალნუტრიციას, მათ არ შეუძლიათ გამოიკვებონ ისე, რომ საკუთარი შვილისთვის რძე გამოიმუშაონ, ასე ვთქვათ. ხალის არჩევანია, რა თქმა უნდა, ბავშვს ძუძუთი გამოკვებავს თუ ფორმულას აირჩევს, ანუ ხელოვნურ საკვებს, ბავშვის ხელოვნურ საკვებს. თუმცა ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს რაღაც მწყობრი პოლიტიკა. ანუ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ექიმების ანაზღაურება იყოს შესაბამისი, რომ მათ არ მოუნდეთ და არ გააკეთონ ის, რასაც დღეს აკეთებენ. ამიტომ სახელმწიფო ჩართულობა არის გადამწყვეტი. დედებისა და ახალშობილებისათვის ჯანსაღი, უსაფრთხო, დაცული გარემოს უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანი როლი ენიჭება სოციოკულტურულ ფაქტორებს. ქალებს დედობასთან ერთად ხშირად სხვადასხვა სოციალური როლისა და პასუხისმგებლობის შეთავსება უწევთ. ქალების სურვილებსა და გადაწყვეტილებებს საზოგადოების მხრიდან ნაკლებად აქვს მხარდაჭერა. უფრო ხშირად ისინი დაცინვისა და დისკრიმინაციის ობიექტები ხდებიან. ყველა სიტუაციაში აღმოჩნდება ისე, რომ ქალი გადაწყვეტს, რომ გამოკვებოს ძუძუთი, თუ გადაწყვეტს, რომ აირჩიოს ფორმულა, თუ არ გადაწყვეტს, მაგრამ იძულებულია რომელიმე ერთ-ერთი აირჩიოს. ყველა სიტუაციაში ქალის გადაწყვეტილებებს თუ იძულებით არჩევანს საზოგადოებრივი მხარდაჭერა არ აქვს, თითქოს სირცხვილია. წესით და რიგით დედობის ინსტიტუტი საკრალიზებულია და ვამბობთ, რომ ამაზე მნიშვნელოვანი საქმე ქალს არ აქვს და ამავდროულად ეს ეჯახება ქალის როგორც სექსუალური ობიექტის აღქმის საკითხს. აქედან გამომდინარე ვფიქრობ მე, რომ ეს ორი ხატი, როგორც დედაწმინდანი და ქალი როგორც სექსუალური ობიექტი, საჯარო სივრცეში ამ ორი ხატის ერთმანეთთან დაჯახება იწვევს გაურკვევლობას და გაუგებრობას. მე ვფიქრობ, რომ ამაზე მსჯელობა, ამ საკითხების ირგვლივ განათლების უზრუნველყოფა არის სწორედ იმის წინაპირობა, რომ ეს ორაზროვნება
გააქრეს, ეს გაურკვევლობა გააქრეს და ქალებიც უფრო თავისუფლად და ბუნებრივად გრძნობდნენ, რომ ამ გარემოში ისინი მიღებული არიან ყველანაირ როლში, როგორც დედები, როგორც ქალები, როგორც მშრომელები, როგორც მოხუცები. მათ არ უნდა ცხვანოდეთ არც ერთ სოციალურ როლში, საზოგადოების ნაწილად ყოფნა, თუმცა ჯერჯერობით ეს ასე არ არის ერთადერთი ყველაზე მოსაწონი და მიღებული ფორმა, როდესაც ქალი საჯარო სივრცეშია. ეს გახლავთ მოწესრიგებული ქალი, რომელიც კარგად გამოიყურება კულტურის ფარგლებში და ნორმებში იქცევა. სხვა ნებისმიერი ოდნავი გადახვევაც არ არის მოწონებული. თუ კი ჩემს ცხოვრების წესს, ჩემს განრიგს, ან თუნდაც სხვა არჩევანებს ხელს უშლის ძუძუთიკვება, მე ამის გამო წესით დარიგით არ უნდა შემარცხვინონ, თუმცა ამის გამოც ქალებს ხშირ შემთხვევაში არ ცხვენენ. პრობლემაა და ქალებს უნდა ქონდეთ იმის თავისუფლება, რომ გადაწყვიტონ რა უფრო მოსახერხებელია მათთვის და ეს არ უნდა იყოს არც სირცხვილის საგანი, არც საზოგადოების განსჯის საგანი ბუნებრივია. თუ კი ქალის ინფორმირებული არჩევანი და გადაწყვეტილება ახალშობილის ძუძუთიკვებას გულისხმობს, მას ამ პროცესსა და პერიოდში აქტიური მხარდაჭერა სჭირდება, როგორც ოჯახის წევრების მხრივ, ასევე სახელმწიფო დონეზე. მედპერსონალის მხრიდან შესაბამისი ინფორმაციის გაზიარებით, დასაქმების ადგილზე საჭიროებების გათვალისწინებით, საჯარო სივრცეებში ინფრასტრუქტურის მოწყობით, საზოგადოების მხრიდან კი მიმღებლობით. თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ბათუმის საკრებულოში უმრავლესობა მართულ პარტიას აღარ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ საკრებულოს ახალი წევრები ჰყავს, ქალაქის მომავალი წლის ბიუჯეტი ძველი მოწვევის საკრებულომ დაამტკიცა და ასევე დაჩქარებული წესით განხორციელდა ალიანს სიტის განაშენიანების რეგულირების გეგმაში ცვლილება, რაც K2 კოეფიციენტის გაზრდას ითვალისწინებს. თვითმმართველობის ირგვლივ არსებული საკითხები ინტერვიუს ფორმატში თამარ მამაიშვილთან მიმოვიხილა, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიისთვის რეგიონული კოორდინატორია აჭარაში. მოგესალმებით. ბათუმის საკრებულო ბოლო პერიოდში საზოგადოების ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოექცა. ჩვენ ვიხილეთ დაპირისპირება, მათ შორის ფიზიკური წინამოწვევის საკრებულომ კი ბათუმის 2022 წლის ბიუჯეტიც კი მიიღო. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ჩვენ სტუმართან თამარ მამეიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. თამარ, მოგესალმები, მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, რომელიც თითოეულ მოქალაქეს ეხება, ხო? ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორც საკუთარი აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების თვალსაზრისით. ბოლო პერიოდში საკრებულოში მიღებული გადაწყვეტილებები ყველა ადამიანის მოკლედ ფოკუსში მოექცა, შეიძლება ითქვას. დაკომპლექტებულია საკრებულო ახალი დეპუტატებით, თუმცა ძველმა საკრებულოს წევრებმა დაამტკიცეს ბიუჯეტი. რასთან გვაქვს საქმე? რამდენად კანონიერი არის ეს გადაწყვეტილება? მოგესალმებით, მეც მართლა საინტერესო რეალობის წინაშე აღმოჩნდით, რბილად რომ შევაფასოთ. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც გასული მოწვევის საკრებულოს ბათუმელმა ამომრჩეველმა უთხრა უარი, გადაირჩია. აბსოლუტურად სხვა მოცემულობა გვაქვს, ხო? დღეს საკრებულოში უმრავლესობა აღარ არის ყოფილი სახელისუფლებო პარტია, ქართული ოცნება, და არის უმრავლესობა ოპოზიციური, ხო? ნახეთ, ბათუმელი ამომრჩეველების არჩევანი არის ეგეთი, თუმცა ხედავთ, რომ ძველი მოწვევის საკრებულო კვლავ იღებს გადაწყვეტილებებს და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რაც აქვს სათათბირო ორგანოს, ბიუჯეტის მიღება, ამას იღებს ისე, რომ არ ელოდება ახალი საკრებულოს მოწევას. თუ სამართლებრივად გავყვევით ამ პროცესს, რა თქმა უნდა, სამართლებრივად ქონდა მას ამის უფლება და მხოლოდ იურიდიულ, თქვათ, კანონმდებლობას და ამ კაზუსებს თუ გავყვევით, შესაძლებელი იყო მათ ეს გადაწყვეტილება მიიღოთ, მაგრამ სამართლიანობის კუთხითაც თუ განვიხილავთ და, თქვათ, პოლიტიკური მორალის კუთხით ამ საკითხს, რა თქმა უნდა, ეს ამ ყოლაფრისგან არის დაცლილი. მაშინ, როდესაც ბათუმის ქალაქის ამ მოსახლეობის საჭიროებებზე ადგენ ბიუჯეტს და მათ არჩევანს არ სცემ პატივს, ეგ უკვე რას ნიშნავს? რომ არ პასუხობ შენი ამრჩევლის მოთხოვნებს. წინამოწვევის საკრებულომ ხო რამდენი ბიუჯეტი მიიღო? ხო, 8 წელია დაახლოებით, 8 ჯერ მიიღო ბიუჯეტი. პირველი პრეცედენტია, როდესაც ესე ადრე დამტკიცდა ბიუჯეტი. სულ ახალი წლის წინადღეებში მტკიცდებოდა ხოლმე ბიუჯეტი და პარალელურად ეს ბიუჯეტის მიღება უნდა იყოს ძალიან ღია პროცესი. რა დავინახეთ ახლა ამ ბოლო ამბავმა, რა გვაჩვენა ბიუჯეტის დაჩქარებულმა მიღებამ? მოსახლეობამ ვერ მიიღო ამ განხილვებში მონაწილეობა. თქვათ, ადრე თუ აკრიტიკებდით იმას, რომ ეს საჯარო
განხილვები და შეკრებები იყო ხელოვნური და ვთქვათ ბოლომდე ვერ ემსახურებოდა მიზანს, ეხლა ნახეთ რომ პირიქით უგაუარესება გვაქვს ამ კუთხის. საერთოდ არ ყოფილა ეს საჯარო განხილვები, ძალიან სწრაფად ვთქვათ ბიუროს შემდეგ ეგრევე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, ამას როგორც ერთი მოქალაქე, ერთი ამომრჩეველი ვერაფრით ვერ დავეთანხმები, შეგუებაც მიჭირს. Ну, თუმცა მოცემულობა სამწუხაროდ გვაქვს ესეთი. ცესკო ნიშნავს ამ თარიღს და გამოიყენა ეს არჩევანი გააკეთა, რომ დანიშნა ყველაზე უკიდურესი თარიღი აირჩია, ხო? მე მგონია, რომ ამ ორგანო, ამ ინსტიტუტმა ხელი კიდე უფრო ხელი შეუწყო პოლარიზაციას და კიდე უფრო დაძაბულობს და კიდე ამ ცუდი მაგალითის დამკვიდრებაში შეიტანა თავისი წვლილი. ახალი არჩეული მერი იწყებდა შეუდგა თავისი უფლებამოსილების შესრულებას, ძველი მოწვევის საკრებულოსთან ერთად ღებულობს ბიუჯეტს და თქვათ მას მიმართავს და კომუნიკაცია აქვს ძველი მოწვევის საკრებულოსთან, ხო? ესეც რაღაცა ნონსენსია. ბევრი სხვა გადაწყვეტილებებიც მიიღო, ხო? განაშენიანების რეგულირების გეგმა და გერგე დაამტკიცა ბევრ სადაო ტერიტორიაზე, სადაც ბევრი კითხვის ნიშანია. ანუ ისეთი საკითხები, რაც შეიძლებოდა, რაც ბათუმელებისთვის არის სადაო მნიშვნელოვანი, იწვევს დისკუსიას, ხო, ბევრი კითხვის ნიშნები იმება რაღაცნაირად მოასწრო და ყველა ვხედავდით, ამას არც ჭირდება ალბათ რაღაცა ნიუ სამართლებრივ ნიუანსებში ჩაწტომა და თქვა ცესკოს როლზე საუბარიც. თქვენ ახსენეთ განაშენიანების გეგმა და ახსენეთ არაერთი თქვა ამ შემთხვევაში ობიექტი, სადაც შეიძლება ითქვას, რომ უკვე ძველი მოწვევის საკრებულომ მწვანე შუქი აუნთო შეიძლება ითქვას, ხო? და ჩვენ უკვე ქალაქში გვაქვს არაერთი შენობა, შენებლობა, რომელთანაც გვახსოვს არაერთი საპროტესტო აქცია, მუხტი, მოსახლეობის უკმაყოფილება, სწორედ ამ მოქალაქეების უკმაყოფილებას ჰქონდა თუ არა რაღაც კუთხის გამოსახელი, როდესაც ისინი ამ გადაწყვეტილებას იღებდნენ, ხო? აი, რაიმე ტიპის დისკუსია გასაგებია, რომ ვერ მოასწრებდნენ ფაქტობრივად, მაგრამ თუ იყო ამის ცდელობა და რა მემკვიდრეობა დატოვა, დაუტოვა ქალაქს უკვე ძველი მოწვევის საკრებულოდ, რამდენიმე ეს დეტალი რო გავიხსენოთ ყველაზე თვალსაჩინო. სამწუხაროდ ეს ძველი მოწვევის საკრებულო არის საკრებულო, რომელმაც ფიქრობ, რომ ცუდად დაამახსოვრა თავი ქალაქს და ყველაზე პრობლემური იყო. აი, მოქალაქეთა ხმა არის მოდა ამ საკრებულოში. შემილია ესეც პირდაპირიც ვიყო, იმიტომ რომ ბევრი მოთხონა, რაც ჰქონდათ მოქალაქეებს და რაც გამოხატეს სხვადასხვა ფორმით, ძალიან კონსტრუქციულად საკრებულოს ხდომებზე დასწრებით, თქვა შეხვედრების მოწყობით, ასევე აქციებითაც, ხო, ამას არ ქონია შესაბამისი გამოხმაურება ამ საკრებულოში. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო წლებში ძალიან აქტუალური იყო და აქტიური იყო პროტესტი, თქვა, урბანულ საკითხებთან დაკავშირებით, სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით. და რაც შეეხება ამ ბოლო ნებართვებს, გავიგეთ, რომ რაღაცა რამდენიმე დღის შუალედით, კი არა და ერთ დღეში ჩანიშნეს რამდენიმე საჯარო განხილვა ერთად. და რაღაც პრინციპში მოგიწევდა ერთი ბიუროდან მეორე შეხვედრაზე გადასვლა, რომ ყველა განხილვას დასწრებოდი და რაღაც ამაში სრულყოფილად ყოფილიყავი ჩართული, თქვა, საკითხი დაინტერესებული ადამიანები. რო გითხრათ, რომ რაღაცა ცალკე მათი მხრიდან იყო მცდელობა ამ შეხვედრებში მონაწილეობზე, თქვა, საჯარო განხილვების, არა, უბრალოდ ჩვენ ვნახეთ მერის საიტზე იდო ინფორმაცია, რომ არის განხილება ეს თემა და შემდეგ რაღაცა შიდა ჯგუფში გავორცხებით ეს ინფორმაცია და ვინც მოახერხა და მოასწრო, მივედით რამდენიმე ადამიანი ვიყავით ამ განხილვებზე. ხო, რა გამოხატეთ იქაც ჩვენი აზრი, თქვა, აქტივისტებიც იყვნენ და მაგრამ ნო სამწუხაროდ მაინც საკრებულომ ძალიან სწრაფად, ისე რომ ამაზე მიუხედავად იმისა, რომ კრიტიკა ისმოდა, არ ქონია მცდელობა, რომ კლავ რაღაცა შეხვედრა ამ კრიტიკის მიზეზები ეკვლია და კლავ შეხვედრა ქონოდა ამ აქტივისტებთან, იგივე საკითხით ის მცოდნე ადამიანებთან და თქვა სხვანაირ სხვა ჭრილში განეხილა. თამარ, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ის შედეგი, რაც დადგა, ხო, არჩევნებთან დაკავშირებით და განცხადებები. ამ შემთხვევაში, ბათუმის შემთხვევაში, ბათუმის მაგალითზე 19-16-თან დაკავშირებით 35 წევრისგან შედგება ბათუმის საკრებულო, 19 ოპოზიციური და 16 ამ შემთხვევაში სახელისუფლებო. ყველა საინტერესო საკითხი იყო ირაკლი კობახიძის განცხადებები ამ თემასთან დაკავშირებით, ის რომ იქ, სადაც ამ შემთხვევაში მყარი უმრავლესობა არ აქვს და მყარი გარანტიები არ აქვს გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი შეიცვლება, რა თქმა უნდა, და მათ ექნებათ ეს მყარი ოპერაციები. მსგავსი ტიპის განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლისგან, ადამიანისგან, რომელიც თქვა მაღალი ლეგიტიმაციით სარგებლობს, რაზე მიუთითებს, რა ტიპის პოლიტიკას კარნახობს ამ შემთხვევაში
ადგილობრივი თვითმართველობის განვითარების კუთხით. კი, გვაფიქრებინებს სამწუხაროდ ეს, რომ ხელისუფლება მიმართავს მაინც ჩრდილოვან პოლიტიკას და ცდილობს დეპუტატების გადმობირებას და სამწუხაროდ ხო რაღაც გავრცელდა ამასთან დაკავშირებით, სატელეფონო ჩანაწერებიც ვნახეთ ხო ბოლოს და ვთქვათ ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის დამოუკიდებელ კანდიდატად გადასვლამ და სტატუსის შეცვლამაც რაღაცა თითქოს ეს ეჭვებიც ხატყო. რა თქმა უნდა, პოლიტიკოსი, პარლამენტის წევრი, სახელმწიფო პარტიის თქვათ გავლენიანი ფიგურა არ უნდა აკეთებდეს ეგეთ განცხადებებს. რაც არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა დღეს ხო პოლიტიკური პოლარიზაცია, ესეთი განცხადებები კიდევ უფრო ამძაფრებს ამას და კიდევ უფრო ხელს უწყობს ამ დაპირისპირებებს. როგორი განცხადება ეს? კიდევ ამორჩეულს დაუბრუნდები. ამორჩეული ამბობს, რომ მე მინდა ამ საკრებულოში იყოს 19 ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ხო? უმრავლესობა მე ავირჩიე მე ამორჩეველმა, რომლის ხმაც რომელიც წყვეც, ხო, ამ სათათბირო ორგანოს შემადგენლობას. მე ავირჩიე, რომ აქ უმრავლესობა იყოს ოპოზიციური. ანუ რაღაც გითხარი ამით, ხო, სახელმწიფო პარტიას. ამაზე პასუხი არის ირაკლი კობახიძის იმის, რომ ჩვენ გვექნება მყარი უმრავლესობა საკრებულოში. ძალიან შეუსაბამოა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის გადმობირების საკითხი უკვე არჩეული წევრების. სავარაუდო მოლაპარაკებებზეც იყო საუბარი ნუგზარ ფუტკარაძესთან, ერთიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან. ჩვენ ვიხილეთ კახარიას პარტიიდან პოზიციის ცვლილება, მსგავსი ტიპის ცვლილება შეიძლება თუ არა რაღაც კუთხით დაუკავშიროთ ირაკლი კობახიძის განცხადებას და თუნდაც მართველი პარტიის დამოკიდებულებას, თუ როგორ სურს, რომ ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოში ის იყოს ერთგვარად ყოველდღიური ცვლილების გამტარებელი და მას ჰქონდეს ესე ვთქვათ შეუზღუდავი პრივილეგია ნებისმიერ საქმეთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ეს ბოლო პერიოდში? ხო, ну რა თქმა უნდა, ხა სრული მართულ პარტიას რომ ჰქონდეს უმრავლესობა, რა თქმა უნდა აქვს. და კიდე ამასთან ერთად მნიშვნელოვანი ის რა ფორმებით გამოხატავს ეს ამის საჯაროდ ესე განცხადება და ესე რაღაცა კვახე პოზიციის დაჭერა, ესე ვიტყოდი, არ მგონია სწორი და კიდევ დაუბრუნდები იმას, რომ საერთოდ არ პასუხობს ამომრჩევლის ნებას და ამომრჩევლის მოთხოვნას. მაშინ როდესაც ამომრჩევლი გთავაზობს ცვლილებას და შენ ამ განცხადებით პასუხობ, რა თქმა უნდა, ეგ ვერ შედგება კომუნიკაცია შენსა და ამომრჩევლს შორის. ასევე რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი პრეცედენტია გადაბირება უკვე არჩეული დეპუტატების და ვთქვათ იგივე გახარიას პარტიასთან დაკავშირებით არის ხო ეჭვები საზოგადოებაში, ვთქვათ თვის პოზიციას გაიზიარებს ეს პარტია, არის თუ არა ეს ვთქვათ ქართული ოცნების პოზიციების გამზიარებელი თუ არ არის და მოკეთ ამ ესეთი პოზიციის ცვლილება ამ შემად სამეულიდან ხო ერთ-ერთი დეპუტატის რა თქმა უნდა ამას კიდევ ერთხელ ამ ეჭვებს საზოგადოებაში ამყარებს. სამწუხაროა რომ იგივე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთანაც იყო სავარაუდო მოლაპარაკება, თუმცა ამაზე ვერ დავწუნდები და ვერ ვიტყვი რაღაც სანამ საკითხის გამოძიება ხდება და სანამ ამაზე იტყვიან თქვათ იგივე სამართალდამცავები თავის სათქმას, თუმცა რა თქმა უნდა ეს ძალიან სამწუხარო პრეცედენტებია და ზოგადად რომ შევეფასოთ ეს პოლიტიკურ ამინს, პოლიტიკურ პროცესს ძალიან აზარალებს და ძალიან აბინძურებს და რაღაც ეს პოლიტიკური კულტურა ჩვენ ხედავთ რომ ამ ბოლო არჩევნებზე კიდევ უფრო გაუარეს და გაუმჯობესების ნაცვლად, ხო? ეგ არის ჩვენი პრობლემა. პოლარიზაცია, რომელიც რამდენჯერმე ვახსენე, პოლიტიკური კულტურა, რაღაც ეს სამართლისგან შეიძლება იურიდიულად სამართლიანი, მაგრამ სამართლიანობისგან დაცლილი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, აზარალებს პოლიტიკურ პროცესს. ეს კიდე განსაკუთრებით თვალშისაცემი ადგილზე, ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელიც არის ყველაზე ახლოს მდგომი რგოლი მოსახლეობასთან და პრინციპში პირველი გამხმოვანებელი მოსახლეობის ადგილობრივი საკითხების, ადგილმათი საჭიროებების უნდა იყოს ეს რგოლი. და ჩვენ რას ხედავთ ეს საკრებულო ასწრებს გადაწყვეტილებებს ის მიღებას ისეთ საკითხებზე, რომელსაც მოსახლეობას აქვს რაღაც სენსიტიური დამოკიდებულება, ხო? რომლებიც მათთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ვთქვათ, ახალ საკრებულოს უტოვებს ამ თავის გადაწყვეტილებას. ახალ საკრებულოს თითქოს 6 თვე ცვლილების შეტანა არ შეუძლია ბიუჯეტში, ხო? მთელი წელი, სანამ ახალი ბიუჯეტის პროექტზე არ დაიწყება მუშაობა, უნდა იმუშაოს ძველი საკრებულოს დამტკიცებული ბიუჯეტით, ხო? სამწუხარო რეალობა, რაღაცა ტიპის პოზიტიური მოლოდინები არსებობს ამ კრებულთან დაკავშირებით თავისი შემადგენლობიდან გამომდინარე, რა კი ვთქვათ, უმრავლესობა ფორმალურად მაინც ჯერჯერობით არის ოპოზიციო, რაღაც არსებობს, ხო? მაგრამ
ესეთი გადაწყვეტილები რა თქმა უნდა ამ საკრებულოს მუშაობაზე იმოქმედებს ცუდად და ნუ ასევე ის ადამიანები, ვინც ამ ტემპში ფორცირებულად მიიღეს ბიუჯეტი, გვეყოლება კვლავ ახალი მოწვევის საკრებულოში. ეგეც არის ალბათ აღსანიშნავი. იდეაში დეცენტრალიზაციის კუთხითაც, ხო, და დემოკრატიის კუთხითაც მნიშვნელოვანია ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერება. თქვენ რა ელოდებით, რა ძირითადი გამოწვევები და საჭიროებები აქვს დღეს თუნდაც ბათუმს? რა მიმართულებით სჭირდება საკრებულოს გაძლიერება და რა უნდა იყოს ის საქმეები, რითაც უნდა დაკავდეს უკვე შემდეგი 4 წელი ბათუმის საკრებულო? დეცენტრალიზაცია ახსენებ და კი, ესეც არის დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის გამოწვევა, არა მხოლოდ ბათუმში, ნუ სხვა ქალაქებშიც ასევე და ნუ ჩვენს ქალაქშიც. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რომ ახალმა საკრებულომ შეძლოს ის რომ იყოს პოლიტიკური ნება, კონდეს დამოუკიდებელი, რა და პოლიტიკური გავლენებისგან იყოს თავისუფალი და იყოს რეალურად თვითმმართველი. და ბევრი პრობლემის დასახელება შეიძლება, ალბათ ყველაზე თვალშისაცემი მაინც ურბანული საკითხებია და თქვა გენგეგმაზე მიდის მუშაობა და იმედია რომ რაღაცა წრაფად წავა ეს პროცესი და კიდევ არ გაიწელება დროში. მოქალაქეთა ჩართულობის მხრივ ვახსენე და ვერ დაიკვეხნის წინამოწევის საკრებულო და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია საკრებულომ იფიქროს და გააძლიეროს მოქალაქეთა ჩართულობა და ბევრი მეტად იფიქროს რა ადგილობრივ საკითხებზე და იკვლიოს. დამერწმუნეთ, არის ბევრი საკითხი ისეთი, რომელიც მოქალაქეებს აწუხებს და თუნდაც რა ვიცი, რეკრეაციული ზონების ნაკლებობა, ნაგავსაყრელი, რა ვიცი, პრობლემა, ბევრი საკითხია, ხო? ამ თქვათ გარეუბნებში მცხოვრები ადამიანის პრობლემები, გაწვიმების დროს და მოკლედ არაერთი საკითხის ჩამოთვლა შეიძლება. საკრებულოს სამუშაო ნამდვილად ბევრი აქვს, თუმცა მისი პირველი ფუნქცია მგონია დობის აღდგენა და გაჩენა, რომ ამომრჩეველი მოქალაქეები ენდონ მათ და მოქალაქეთა ხმა, რაც მეტად უნდა ისმოდეს საკრებულოში და ის პრობლემა, რამაც დააკნინა ჩემი აზრით საკრებულოს როგორც ინსტიტუტის როლი ჩვენს ქალაქში, მე მგონია რომ რაღაცა პირველ რიგში ამაზე უნდა იმუშაოს. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და მეც იმედს დავიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში ნამდვილად მოქალაქეების დაკვეთას შეასრულებს ამ შემთხვევაში საკრებულო, ჩვენთან უფრო ახლოს იქნება და მაქსიმალურად გამოიკვლევს იმ პრობლემებს და მოაგვარებს, რა თქმა უნდა, რაც დღეს არსებობს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას. მადლობა ასევე, თქვენი წარმატებები. პროფესორ სტივენ ჯონსის დიდი მონდომებით ჰარვარდის დევისის ცენტრში კართოლოგიის პროგრამა 2022 წლიდან ამოქმედება. პროფესორს მრავალწლიანი ურთიერთობა და გამოცდილება აკავშირებს საქართველოსთან, ისნობს ჩვენს ისტორიას, კულტურას და საქართველოს უახლესი ისტორიის მემატიანეცა. მე მქონდა პატივი პროფესორ ჯონსთან მესაუბრა ინტერვიუს ფორმატში და ძალიან ემოციური იყო ჩემს პირადად ის საქმე, ის დამოკიდებულება, რაც ამ ადამიანს საქართველოს მიმართ გააჩნია და რა თქმა უნდა ინტერესი შტატებიდან, მოკლედ ძალიან ბევრი იცის ჩვენი ქვეყნის შესახებ და არაერთხელაც არის ნამყოფი საქართველოს. და ძალიან საინტერესოა ის საკითხები და იდეები, გეგმები, რაც ერთად მიმოიხილეთ. ჩვენ დავტოვებთ ინტერვიუს პირდაპირ ეთერში, დაგემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე უკვე ერთ კვირაში შევხვდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. კარგად ზანდებოდით. მოგესალმებით. ჰარვარდის უნივერსიტეტში დევისის ცენტრში 2022 წლიდან ქართველოლოგიის პროგრამა ამოქმედება. მას ამერიკელი მეცნიერი და ქართველოლოგი სტივენ ჯონსი უხელმძღვანელებს. ის 40 წელზე მეტია ქართველოლოგიის მიმართულებით მოღვაწეობს. სწორედ ის არის დღეს ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. მოგესალმებით პროფესორ ჯონს. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ. მოგესალმებით ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. თქვენ ავტორი ხართ რამდენიმე წიგნის კავკასიის ისტორიის და პოლიტიკის შესახებ, ასწავლით საბჭოთა და რუსულ პოლიტიკას სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტში. საინტერესოა რამ გააღვივა თქვენ ინტერესი კავკასიის რეგიონის მიმართ და ასევე რატომ დაგაინტერესა ზოგადად საქართველო და ქართველოლოგიის მიმართულება? დიახ, ნუ ძალიან კაი კითხვა, ამიტომ ხოლმეთვის მიყვარს იმის მოყოლა. მე ნუ სტუდენტი ვიყავი ლონდონის უნივერსიტეტში. და მაინტერესებდა განსაკუთრებით წირე ერევნებების არსებობა და მდგომარეობა საბჭოთა კავშირში. იმ დროს სწავლობდი საბჭოთა კავშირის პოლიტიკას და ეკონომიკას. ხოლო და ვეძებდი თემას სრულიად შემთხვევით. როგორც მაგაზე ფიქრობდი, შევედი ბუკინისში, ლონდონის ქალაქში, Charing Cross Road, მახსოვს ზუსტად,
წავაცხდი ცინკს ვეფხვის თავსანი ინგლისურად გადათარგმნილი მარჯორი ვორდროპის მიერ. ესე იგი, იყო ძალიან ძვირფასი წიგნი იმ მხრივ, რომ პოვნა ძალიან ძნელი იყო. ვიყიდე ეს წიგნი, დავიწყე კითხვა, ძალიან დამაინტერესდა, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, ნუ საოცარი. ხო და იმისგან მერე დავიწყე ყველაფერი. ამის შემდეგ, წიგნის საკითხვის შემდეგ, ნახე, რომ ლონდონში იმ დროს, ეს იყო 79 წელს, ნახე ორი ქართველი ემიგრანტი ლონდონში. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო კაკი რამიშვილი. კაკი რამიშვილი იყო ნოი რამიშვილის, ესე იგი, პირველი რესპუბლიკის პირველი პრემიერ-მინისტრის შვილი, რომელიც ექიმად მუშაობდა ლონდონში. ხო და დავიწყე მასთან სიარული, საუბრობდით საქართველოს ისტორიაზე და ასე შემდეგ. დაღმავდა ჩემი ინტერესი, რა თქმა უნდა, და გადაწყვიტე, რომ აუცილებლად უნდა წავიდე საქართველოში, უნდა გავიგო ყველაფერი ამ ქვეყნის და კულტურის შესახებ. 78 წელს ბოლოს ისე მივიღე რაღაც ფული, იყო ბრიტანეთის საბჭო, რომელიც იყო ორგანიზაცია, რომელიც აწყობდა გაცვლა-გამოცვლას საბჭოთა კავშირთან. ხო და გამომიგზავნეს საქართველოში. მაშინ 78 წელს საერთოდ ძალიან იშვიათი იყო უცხოელის იყოფნა რა საქართველოში. ჩვენ ცხოვრობდი ბაგებში, თბილისის ცოტა გარეთ, რადგან უცხოელები ვიყავით, ცოტა იზოლირებულები ვიყავით რა, რადგან ნუ ესეთი დრო იყო, როცა იმდენად არ უნდოდა თქვათ ურთიერთობა ქართველებთან და უცხოელებთან. ნუ ესეთი ურთიერთობა ცოტა შენოდათ. ვისწავლე რაც შემეძლო, მაინც ქართული ენა, კარგი მასწავლებელი ყავდა ძალიან, ლელა გეგუჩაძე, რომელიც თბილისის უნივერსიტეტში მუშაობდა. Ну, იქიდან დაიწყო ყველაფერი. საქართველოს დიდი ხანია აკვირდებით, მრავალი წელი აკვირდებით და საინტერესოა და განვითარების სხვადასხვა ეტაპზე მოკლედ ჰქონდათ ჩვენს ქვეყანაზე ინფორმაცია, გარეთა თვალითაც რა თქმა უნდა თვითონაც იმყოფებოდით. საინტერესოა დემოკრატიზაციის განვითარების პროცესში რა საჭიროებები არსებობდა ამ დროში და დღეს, თქვათ, რა დაიძლია თქვენი განმოსახედიდან და რისი დაძლევა ვერ მოხერხდა უკვე ამ პერიოდში. Ну, ეს საკმაოდ რთული კითხვა. Да, ამაზე წერე მთელი წიგნი, რომელიც 300-ზე მეტი გვედია. აი, ყველაზე ძნელი იყო, რა თქმა უნდა, ნუ ორი სამი თქვათ ფაქტორი იყო საქართველოსთვის, რომელიც იყო ნუ რაღაცა დაბრკოლება, ხო, დემოკრატიის შენობობისათვის. ერთი იყო, რა თქმა უნდა, ძალიან რთული ეთნიკური ურთიერთობა აფხაზებთან და ოსებთან. Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძნელი დასაწყისი იყო საქართველოსთვის. ეს სხვათაშორის არ არის უნიკალური პრობლემა საქართველოსთვის, სხვა ქვეყნებში იგივე პრობლემები, რა თქმა უნდა. იშვიათად არის თქვათ ჰომოგენიური ერი. Ну, ყოველთვის არის მცირე ერევნებები და პრობლემები. მაგრამ თანაც იყო, რა თქმა უნდა, რუსეთის პრობლემა მაგასთან დაკავშირებით. ეს იყო ერთი პრობლემა. მეორე, რა თქმა უნდა, იყო ეკონომიკა. Ну, საბჭოთა კავშირი დაიშლა. საქართველოს იმ დროს არ იყო მზად ეკონომიკურად. და იყო საშინელი კრიზისი. მე მახსოვს ეს პერიოდი. აი, როცა საერთოდ საქმარისი საჭმელი არ იყო, ყველაფერი კუპონებით იყო. ну დიდი რიგები მაღაზიების გარეთ ფური არ იყო, გათბობა და ასე შემდეგ. მე მახსოვს ეს დრო. თუ კიდე აშენო თქვათ დემოკრატია, თქვენ შეძებათ რესურსები. და იმ დროს მე ლაპარაკობ 90-იან წლებზე, რესურსები არ იყო. თანაც იყო იმდენი განსხვავებები და მეთოქეობა ქართველები შორის, რომელიც ართულებდა სიტუაციას. მესამე ფაქტორი ალბათ ის არის, რომ ქართველებს არ ჰქონდათ გამოცდილება. Ну, როგორ უნდა აშენონ სახელმწიფო, რა? ეს სრულიად ახალი პრობლემა იყო ქართველებისთვის და
არ კონდათ არც კადრები ამისთვის. Არც კონდა გამოცდილება, თქვათ ურთიერთობა უცხოელებთან, უცხო სახელმწიფოებთან. Ara nu qualperi tavidan daitsqo da ratmonda im situatsiashi zalyan zalyan iqo tanats ganzagudbit tven rayonshi ajarashi iqo isev rats gatuloba im khriv rom mashin iqo aslanabeshidze romelits tavisi tqat uplebe mosileba sheinachuna tavisi tqat metodebit eset zalyan ართულებას სიტუაციას ცენტრალურ მთავრობასთან. საკითხი რაც შეეხება სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემას ისევ დგას ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება დემოკრატიის მშენებლობასაც ამ ხრივათაც არაერთი გამოწვევა გვაქვს და თქვა ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი რაც არის არჩევნები ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება, წინა არჩევნებმა გვაჩვენა ყველაფერი თუ როგორ დაიძაბა ვითარება. თქვენი გადმოსახედიდან რა ვისწავლეთ, რა ვერ ვისწავლეთ და მოკლედ თქვენი შეფასება ძალიან გვაინტერესებს, რას ხედავთ საქართველოს არსებულ კრიზისებთან დაკავშირებით? Რა შეიძლება იყოს ამის დაძლევის გზა, თუნდაც თქვენი გამოცდილებით და იმ ისტორიულ პროცესებზე დაკვირვებით, რისი მომსწრენიც ხართ პირადად? კათველებმა რა ისავნეს? ბევრი, ბევრი. რატმუნდა სიტუაცია დღეს საქართველოში იდეალური არ არის. ძალიან ბევრი პრობლემები დემოკრატიის შენობლობასთან დაკავშირებით, ეკონომიკასთან დაკავშირებით, მაგრამ როცა მე ვადარებ დღევანდელ სიტუაციას იმ დროს 90-იან წლებს. Ну, შედარება, მაგრამ რა თქმა უნდა, ხავეზები არის ბევრი დღეს. როგორც ჩვენ ხედავთ, განსაკუთრებით ჩვენი ყურადღება დასავლეთიდან, დასავლეთში არის მიმართული თბილისში. ჩვენ რა თქმა უნდა, უნდა ნახოთ რა რა ხდება სხვაგან. აჭარაში, იმერეთში და სხვაგან, მაგრამ ნუ ასე აღმოდის. თავრობა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კრიტიკა მიიღო ევროპიდან, ამერიკიდან ამ ბოლო ხანში. მე ამ გონია დღევანდელი თავრობა ჭვიანურად ექცევა თქვათ ოპოზიციასთან. Opozitsia tanats tavisi problemebi aqs opozitsias opozitsia kompromisebs ar kmnis tavrobas tan da itsigi orive problem orive mkhridan aris problem ra tu gindats rom demokratia kargad imushoos chven undo kondet rarats konsensusi politikuri წესების შესახებ. თუ ეს კონსენსუსი არ არსებობს, მაშინ როგორც ჩვენ ხედავთ, არის ეს პოლარიზაცია, ეს არის შეთანხმება ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც არის ეკონომიკა, სოციალური პრობლემები და ასე შემდეგ. დასავლეთიდან დანახული საქართველოს პერსპექტივაზე, ხო, როგორ ხედავს დასავლეთ საქართველოს და ასე როდესაც საქართველოს საერთაშორისო ურთიერთობის წესი ვსაუბროთ, საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც იყოს სადისკუსიო სივრცე, სადაც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ისტორიას, ჩვენს განვითარებას განიხილავენ სხვადასხვა ფორმით. ჩვენ გვახსოვს შტატების მხრიდან არაერთი ჟესტი, მხარდაჭერა ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, აღარ ვსაუბრობ უკვე მრავალ მილიარდიან ფინანსურ მხარდაჭერაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას და ინსტიტუტების განვითარებას ეხმარება, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ადამიანურ ნაწილშიც, ანუ მოქალაქეობრივ კუთხითაც ამერიკელებმაც იცოდნენ, შტატების მოქალაქეებმაც იცოდნენ, თუ რა არის საქართველო, რას წარმოადგენს და ნუ ყველა ხოლმე როცა საუბრობს, რომ ჯორჯიის შტატი არ არის და არის ცალკე სახელმწიფო, ესეც ყოველთვის ცნობილია ალბათ სახუმაროა, თუმცა ეგრე არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე როგორც სახელმწიფოს წრილშიც ასევე ბევრს ეცოდინება. შემდეგ ჩემი კითხვა იქნება ქართულოგიის პროგრამის შესახებ, რომლის ერთ-ერთი სრულის ჩამდგმელიც ბრძანდებით თქვენ და ეს პროგრამა თვითონ რა შესავალიც გავაკეთე, ალბათ ლოგიკურია ვთქვათ იმაზე, რომ ემსახურება ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა, შტატებში უფრო მეტ პოპულარიზაციას. უფრო მეტი რო გკითხოთ პროგრამის შექმნას, რა წინაპირობებები ჰქონდა და რა ძირითად მიმართულებებს აერთიანებს ის? 2015 წელში ჩვენ დავეცხეთ ლაპარაკი, რატომ არ არსებობს ამერიკაში ქართული ცენტრი. ხო და მაგაზე დავეცხე მუშაობა.
გეგმავდით რა რაცებს, ვიმგზავრეთ საქართველოში ორ სამჯერ ჩემ კოლეგებთან, ჰარვარდიდან. ძალიან მაგრად მუშაობდი მაგაზე, ბეძებდი რა თქმა უნდა მხარდაჭერას საქართველოში, განსაკუთრებით მდიდარ კაცებისაგან, მილიონერებთან დავიწყე სიარული. Da, nu, vitom mibiqe puli, magram ori tslis shemde, gamoikva, rom areperi areqo, puli areqo. Mere, nu, am tslis dasatskhishi mibiqe teleponi, Misha Chxenkelisagan. Misha Chxenkeli aris ganatlebis ministria, zalyan kagi katsi da, წინათ მუშაობდა ამერიკაში. Ну, ძალიან კარგი წოდნა აქვს ამერიკის სიტუაციაზე და დავიწყეთ ჩვენ ლაპარაკი, საუბარი, აი რა შეგვიძლია გავაკეთოთ და ბოლოს ორი სამი თვის შემდეგ მითხრა რომ მთავრობა მზად არის რომ მოგცეთ ფული ამ ცენტრისთვის 2 მილიონზე მეტი. Ну, რა თქმა უნდა, არის ალბათ 2-3 მიზეზი ამ პროგრამის. ერთი არის ამერიკელი მეცნიერების გაჩნა, თუ შეიძლება ამის თქვა. ესე იგი, რა არის საქართველო, თუ მაგალითად სტუდენტი სწავლობს საქართველოს ისტორიას, გულისმოკ ამერიკელი მეცნიერი სტუდენტი, თუ უნდა მხარდაჭერა, თუ მაგალითად უნდა სწავლა ჩემთან ამ სხვა ექსპერტებთან, რომლებიც იციან საქართველოს მდგომარეობა, მაშინ შეუძლიათ ჩამოვიდნენ ჩვენთან სენში და დაიწყონ თავიანთი, თქვათ, სწავლა და იქნება მათთვის ფინანსური მხარდაჭერა. მეორე არის მეტი ურთიერთობა ქართველებთან, განსაკუთრებით სტუდენტებთან და მეცნიერებთან და ამიტომ ჩვენ ფული გვაქვს რომ დაბიჭყეთ თანამშრომლება ქართულ უნივერსიტეტებთან და რესურსები გვაქვს რომ დაფატიჯოთ ქართველი მეცნიერები ჩვენთან ჰარვარდში. ესე იგი, ეს იქნება ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გამოცდილება ქართველი სტუდენტებისთვის. მესამე მიზეზი არის საერთოდ ინფორმაცია საქართველოს შესახებ ჩვენი ჟურნალისტებისთვის, ჩვენი დიპლომატებისთვის და ჩვენი საერთო ხალხისთვის. ჩვენ გვინდა ავაწყოთ მაგალითად პატარა ფესტივალები, თქვათ, ქართული ფილმების შესახებ ან ქართული ღვინოს შესახებ. ეს კომუნიკაცია ამერიკელებთან არის ჩვენი მესამე მიზეზი. აი ამ პროგრამის ფარგლებში თუ იგეგმება სწორედ, რომ ჰარვარდიდან ჩამოვიდნენ საქართველოში და უკვე ცენტრის ბაზაზე დამუშავებული ინფორმაცია, ეს იქნება გამოქვეყნებული პუბლიკაციები თუ ყველა ის აქტივობა უკვე საქართველოში რაღაც ფორმით ჩამოიტანოთ. ჩვენ გვინდა ავაწყოთ ურთიერთობა სხვადასხვა ქართულ უნივერსიტეტებთან, არა მხოლოდ თბილისში, მაგრამ აჭარაშიც, ქუთაისშიც და სხვაგანაც. ჩვენ გვინდა თქვათ საზაფხულო სკოლები საქართველოში. ჩვენ ჩამოვიყვან საქართველოში ჰავადის პროფესორები, იქნება ლექციების სერიები რა ქართველი სტუდენტებისთვის, იქნება აი ფული, როგორც გითხარით, თანამშრომლებისთვის უნივერსიტეტების შორის და ჰავადთან ერთად. ჩვენ ვაპირებთ გაგზავნა საქართველოში ცნობილი ამერიკელები მეცნიერები. ჩვენ გვინდა რომ იმაც აიკითხონ ლექციები საქართველოში და ასე შემდეგ. ეხ საკმაოდ რთული თუ საპასუხისმგებლო და შოშრედელი მიზნები გაქვთ თქვენ, რა თქმა უნდა, ასევე ამ პროგრამასაც როგორც მოვისმინე. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ იმ გაწეული შრომისთვის და იმ ინტერესისთვის, რაც საქართველოს მიმართ გაქვთ. წინ ძალიან ბევრი გამოწვევაა, რაც ამ ჩვენ საუბარში გამოიკვეთა. წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ივანა, დიდი მადლობა. ძალიან მესეო მოვნა, ძალიან კარგი ლაპარაკი იყო ჩემთვის.